Smart Capital ჯგუფი უკვე წლების განმავლობაში ახორციელებს ინვესტიციას სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიაში და თან გამომდინარე ჩვენმა ჯგუფმა გადაწყვიტა 2014 წელს შევსულიყავით ამ ინდუსტრიაში და 2015 წელს უკვე ქონდა გამართული ქარხანა. საქართველოს როგორც ქვეყანას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ღვინის ინდუსტრიაში. კახეთი საქართველოში გამორჩეული რეგიონია და ეს არის სწორედ მიზეზი, რატომაც ავარჩიეთ ჩვენ ეს ლოკაცია ყვარლის სოფელი შილდა. ყოველწლიურად ჩვენი ქარხანა აკეთებს მოცულობით ინვესტიციებს ყურძნის შესყიდვაში რთველის პერიოდში. 2015 წელს, როცა ქარხანა დაარსდა, ამ ადგილს ჰქონდა მხოლოდ ღვინის წარმოების ფუნქცია, თუმცა დროთა განმავლობაში მისი პოტენციალი გაიზარდა და შესაძლებლობა მოგვეცა გვეფიქრა სხვა დამატებითი ფუნქციების განვითარებაზე, რაც მოიცავს სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიას. ჩვენი ოჯახისთვის მეღვინეობა ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია. 2015 წელს მოგვეცა შესაძლებლობა დაგვეფუძნებინა მეღვინეობა შილდა, რომელიც აწარმოებს ღვინოს, ბრენდის და ჭაჭას, როგორც ევროპული, ასევე ქართული ტრადიციული მეთოდით. წარმოების ზრდასთან ერთად კომპანიის პრიორიტეტია შეინარჩუნოს ხარისხი. ჩვენი გუნდის თითოეული წევრი აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. მეღვინეობა შილდა არის ის კომპანია, რომლისთვისაც სტანდარტს და ხარისხს აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა და პრიორიტეტი. ჩვენ ადგილზე გვაქვს ლაბორატორია, გვაქვს ფილტრაციის აპარატები, ჩამოსხმის ხაზი, ყველანაირი დანადგარებით, რაც სრულად ჭირდება მეღვინეობის წარმართვას. მეღვინეობა შილდა ღვინის წარმოების პარალელურად აწარმოებს ყურძნისეულ მაღალ ალკოგოლურ სასმელებს, როგორც არის ღვინის ბრენდი, ანუ იგივე კონიაკი, ჭაჭა და ყურძნის არაყი. საწარმოს ტექნიკური აღჭურვილობა საშუალებას გვაძლევს ნედლეულის გადამუშავებიდან ბოლო პროდუქტამდე აკონტროლო წარმოებული პროდუქტის ხარისხი. 2019 წელს საქართველოდან მეღვინეობა შილდა აღმოჩნდა ერთადერთი კომპანია, რომელმაც მიიღო მდგრადი ენერგოეფექტური საწარმოს ჯილდო. ჩვენი ღვინოები გათვლილია პრემიუმ სეგმენტზე, აქვს არაერთი საერთაშორისო ჯილდო მიღებული და აღიარება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს მიერ ნაწარმოები ღვინოები მოიცავს საქართველოს მევენახეობა მეღვინეობის მთლიან სპექტს, რაც საშუალებას გვაძლევს ვაწარმოოთ ახალი კუპაჟები და შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებელს. საწარმო 6 ჰექტარზეა განლაგებული და აღჭურულია თანამედროვე ენერგოეფექტური იტალიური და ფრანგული დანადგარებით. ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის სტუმართ მასპინძლობა. დღეს უკვე თითოეულ, როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ სტუმარს შეუძლია მეღვინეობა შილდას ესტუმროს და ადგილზე დააგემოვნოს ქართული ტრადიციული კახური სამზარეულო და ასევე ჩვენი ძალიან მაღალი ხარისხის ღვინო. უახლოეს მომავალში შილდას ტერიტორიაზე გეგმავთ ღვინის სასტუმროს კონცეფციის განვითარებას, რომელიც სრულ ჰარმონიაში იქნება ჩვენ თავდაპირველ იდეასთან, ეთით შევქმნით შილდას.